საღამო მშვიდობისა, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა. უფრო სწორად, დღეს თქვენთვის უნდა გავშალო ორაკული, ვადიმ ზელანდის ორაკული. ესეთი ძალიან ისეთი ფილოსოფიური შინაარსის, როგორც ოშო ძენ ტარო, ესეთია. ძალიან საინტერესო დასტაა, მინდა გითხრათ, ძალიან ლამაზი დასტაა. და აი დღეს მინდა შემოგთავაზოთ აი ეს დასტა. ასეთ თემაზე ვისაუბრებთ. რა გზით აპირებთ ცხოვრების გაგრძელებას და როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? და ვნახოთ. ვნახოთ რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ზელანდიის ორაკულს. პირველი ვარიანტი. როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ ეხლა? აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა. რა გზით მიდიხართ, რა გზას ადგეხართ? რა განცდებში ხართ? გამოჩნდა თქვენი ახლანდელი განცდები. აი ნახეთ, მინდა გაჩვენოთ ეს სამი არკანი. მე მგონი ხედავთ, რომ ჭარბობს ცისფერი ფერი, ხო? ცისფერი ფერი, ემოციები. ცისფერი ფერი არის, ეს არის ემოციები, გრძნობები თქვენი. თქვენი გრძნობები, პირველი ვარიანტი, შეყვარებული ადამიანია. შეყვარებული ადამიანი, რომელსაც ეს არის დაპაუზებული ურთიერთობა, გაჩერებული ურთიერთობა. და თქვენ ხართ მოლოდინში, თუ რას იზავს ეს პიროვნება? თქვენ გზნობთ, რომ უყვარხართ ამ პიროვნებას. გზნობთ და მართლაც უყვარხართ. ის გაღმერთებთ, მაგრამ რა ხდება, იცით? თან არ უნდა ამის გამჟღავნება. თითქოს არ უნდა გეტყვით ახლავე, არ უნდა ამ ურთიერთობის გასერიოზულება. უნდა ისე, როგორც არის ახლა, გესმით? შეიძლება რომ გასერიოზულდეს ეს ურთიერთობა, მერე აღარ იყოს ესეთი გრძნობა, გესმით? აღარ იყოს ესეთი თქვენს მიმართ ესეთი ლტოლვა. და აი უფრთხილდება. შეიძლება ხანდახან გადაიკარგოს კიდევაც რაღაც აი ესეთი ტიპია. შეიძლება დაიკარგოს რაღაც სხვა საქმეებით, დაკავდეს, მე ისევ მოენატრებით, ისევ მოვა, ისევ გააგრძელებთ ურთიერთობას. და აი ესეთი ურთიერთობა, ხო, ძალიან საინტერესოს ხდის თქვენს წყვილს, ძალიან. მაგრამ რა არის, იცით? წვალობთ ორივე. წვალობთ ორივე აი ამ გრძნობაში. წვალობთ. აი ნახეთ. თქვენ მისთვის ხართ სასურველი ქალი. ძალიან სასურველი ქალი. არ არის გამორიცხული, რომ ეს ადამიანი ხანდახან ალკოჰოლსაც ღებულობდეს. არ ვიცი დარდზე თუ რაზე, რატომ არ ვიცი, მაგრამ რაღაცას მიმართავს, რაღაცა გამაბრუებელ საშუალებას. აქ ჩანს, იცით რა არის თქვენი აი ეს ურთიერთობა? ნუ რაღაცნაირად ცხოვრების დინებას მიყვებით. ცხოვრების დინებას და იცით რა არის, შეიძლება ეს ის გზა იყოს, რომ თქვენ ორივე ძალიან ისე უნებლიეთ აღმოჩნდეთ ტაძრის გზაზე. ისე რომ არც კი გექნებათ აი ეს დაგეგმილი და განზრახული. აი უბრალოდ აი ესე, აი ესეთი ცხოვრებით შეიძლება თქვენ აღმოჩნდეთ უბრალოდ იმ გზაზე, რომელიც მიგიყვანთ თქვენ ტაძრამდე. აქ ჩანს თქვენი კმაყოფილება, თქვენი ბედნიერება ამ ურთიერთობაში. და ვნახოთ, აი ტაძარიც, აქაც ტაძარი, აქაც ტაძარი გამოჩნდა. აბა ვნახოთ შემდეგ. ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ.
მისი გრძნობები თქვენს უნდა. ეს ადამიანი მართავს თქვენს ბედს. შეიძლება ითქვას მასზეა დამოკიდებული თქვენი ბედი, ბედის ხაზი. ეს ადამიანი თქვენი ბედია. პირველი ვარიანტისთვის ვსაუბრობ. ხანდახან თქვენ ეკითხებით თქვენ თავს, რომ აი როდემდე უნდა გაგრძელდეს ეს ურთიერთობა. ანდა რაღაცა შეკითხვებს აძლევთ, იცით, თქვენ თავს, როცა სარკეში იყურებით, რომ ნეტა კიდევ ვუყვარ ვარ მას, ანდა რა ნახათ შემში მაგალითად, რომ ასე ვუყვარ ვარ, ანდა თქვენ რატომ გიყვართ ის? აი რაღაცა ხშირად ფიქრობთ, იცით, აი ხშირად გებადებათ ეს შეკითხვები თქვენს ურთიერთობაზე. ხშირად გებადებათ ეს შეკითხვები ესეთი. ვნახოთ, აქაც სულ ემოციებში ხართ, სულ ემოციებში. აი ეს არის უპირობო სიყვარული, იცით? აი ძალიან კარგი ურთიერთობა ჩანს, უპირობო სიყვარული. შეიძლება ამ ადამიანმა გული ამოიღოს და მოგცეთ თქვენ. ძალიან კარგი ურთიერთობა ჩანს. აბა ვნახოთ, თქვენი გზა, მომავალი. აბა ვნახოთ. ეს არის შეიძლება ითქვას რაღაც ფორტუნა. რაღაც ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი პერიოდი, ახალი ციკლი. რაღაც თითქოს დეკორაციების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში და ეს შეეხება თქვენს პირად საკითხებსაც. იცით რა არის? იქნება დაბრკოლება მომავალში თქვენთან, დაბრკოლება და აი ამ დროს უნდა იყოთ ფხიზლად. გადახვევა შეიძლება მოხდეს გზიდან რაღაცა მიმართულებით და აი ამ დროს უნდა იყოთ ფრთხილად და გაფრთხილდით. სამყარო გთავაზობთ რაღაცა ვარიანტს. რაღაცა ვარიანტს გთავაზობთ და ეს არ არის თქვენი ვარიანტი. სხვათაშორის საკმაოდ რთული დასტა, საკმაოდ ძალიან შინაარსიანი და ძალიან მრავალმნიშვნელოვანი. აი აქ ჩანს თითქოს რაღაც ესეთი გზა არის, რომელიც მიყავხართ თითქოს რაღაცა წარმატებისკენ. რაღაცა ისეთი მოულოდნელი გადახვევა. ეს თქვენი გეცოდინებათ, ალბათ შეიძლება სადმე წასვლა იყოს საჭირო, ან რაღაცა ისეთი მოულოდნელი, იმდენად რომ მიყვირს პირდაპირ, რომ აი ეს არგანი აქ ამოვიდა. შეიძლება რაღაცას აპირებთ მოულოდნელად, ალბათ. აბა რამდენად აისახება ეს თქვენს ურთიერთობაზე? თქვენ დიდი წარმატება გელოდებათ. წარმატების ტალღა, რომელიც მოდის თქვენკენ. წარმატების ტალღა. და ვნახოთ აბა ამ დროს პირადი ურთიერთობა თქვენი რა შვება. თქვენი პირადი ურთიერთობა, თქვენი პარტნიორი, აი ამ თქვენი წარმატებით ძალიან ისეთი კმაყოფილია და თქვენთან ერთად მიყვება აი ამ ცხოვრების დინებას, აი ამ ტალღას, ასე ვთქვათ, ამ წარმატების ტალღას თქვენთან ერთად. რამდენადაც ისიც სარგებლობს თქვენთან ერთად და საკმაოდ კმაყოფილია. მოდით ვნახოთ აბა თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. ვნახოთ თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივასთან დაკავშირებით რა ხდება. ისიც მინდა გითხრათ, რომ ეს პიროვნება, აი ჩაფიქრებული, აი ეს თქვენი პიროვნება, ხო? რაღაცნაირად მხარს ვერ გიბავთ აი ამ წარმატებაში. თქვენ აქ ხართ უფრო ძლიერი რგოლი, იცით, ამ ურთიერთობაში. თქვენ ხართ წამყვანი როგორც ფინანსურათაც კი,
თქვენ ქალბატონი, ქალბატონი ჯობს, აი ამ თქვენს პარტნიორ მამაკაცს ჯობნი ხართ თქვენ, აი თქვენი შანსით, შანსებით გესმით, და ეს პიროვნება უფრო არა. არ არის პასიურია, პასიურია ეს პიროვნება. ეს პიროვნება შეიძლება ითქვას თქვენ გიყურებთ. თქვენს წარმატებას უყურებს. Ну, რას ვიზავთ ახლა, ყველა ხომ არ არის ესეთი შანსიანი. ნახოთ ახლა მისი გრძნობები, მისი გრძნობები ნახოთ. მისი გრძნობები, მისი გრძნობები ხო გითხარით, არის სტაბილური. არის სტაბილური, ჩემო კარგო, სამყარო თქვენს მხარეს არის. თქვენს გიწყობთ ხელს და აი ნახეთ კიდევ ძალიან დიდი ბედნიერება ჩანს თქვენს ურთიერთობაში. სამყაროს თანადგომა, გზა, ემოციები, როგორ იცით, აი კმაყოფილი, კმაყოფილება ჩანს. ღებულობთ რაღაცა გადაწყვეტილებას. რაღაცა გადაწყვეტილებას ღებულობთ და აბა ნახოთ. რაღაცა გადაწყვეტილებას ღებულობთ და აი იცით რა, თქვენი ცხოვრებისეული რაღაცა მიმართულება იცვლება. აი სწორედ აი ეს მინდოდა მეთქვა. მიმართულება, რაღაც მოულოდნელად რაღაცა იცვლება გზა. შეიძლება სადმე აპირებთ წასვლას, გამგზავრებას თუ აი რაღაც რაღაცა დიდი წარმატება. აი ეს დიდი წარმატება, იცით? ეს დიდი წარმატება ცვლის თქვენს აი ამ ცხოვრებისეულ გზას. აი ნახეთ. აქ ამოდიხართ თქვენ უკვე, თქვენ მარტო, რომელიც რაღაცნაირად აქ მარტო ჩანხართ, თითქოს მარტო გინდათ რომ გაყვეთ ამ გზას. და სად არის პარტნიორი ამ დროს? ნახოთ, იქნებ დროებით ტოვებთ თქვენ ამ პარტნიორს. თქვენი პარტნიორი, აი ნახეთ თქვენი პარტნიორი. თქვენს პარტნიორს სხვა გზა არ აქვს, ორი არჩევანიდან ერთი უნდა მიიღოს. უნდა შეეგუოს ამ სიტუაციას, უნდა დაგელოდოთ. აბა ნახოთ ეს ლოდინი რა შედეგს გამოიღებს. რა შედეგს გამოიღებს? თუ ეს პარტნიორი გაუძლებს აი ამ პერიოდს, როიტყვენ, აი ამ რაღაცა დეკორაციების პერიოდს თქვენ ცხოვრებაში, თუ თქვენი პარტნიორი გაუძლებს ამ რყევებს, მაშინ თქვენ იქნებით ერთად. ვნახოთ პერსპექტივა თუ გაუძლებს, აბა. პერსპექტივა თუ გაუძლებს. იცით რა არის, სხვა გზა არ აქვს. სხვა გზა არ აქვს. თქვენ აქ ჩანხართ როგორც ძლიერი რგოლი. ეს ადამიანი შეიძლება ითქვას აღიარებს თქვენს სიძლიერეს. სხვა გზა არ აქვს. ეს ადამიანი თქვენ დაგელოდებათ და იცით რა არის, თქვენ თან უგიყურებს თქვენს წარმატებას, აღწევს ყურადღებას, ადევნებს თვალ ყურს. მინდა გითხრათ რომ ეს ამ ადამიანისთვის თქვენ და თქვენი წარმატება ძალიან მნიშვნელოვანია. თვითონ არ არის ნამდვილად წარმატებული, მაგრამ თქვენ გაქვთ შანსი, კარიერული წარმატება გაქვთ თქვენ. რაღაც ჩანს, ძალიან დიდი კარგი წარმატება გიჩანთ. აი ეს იყო პირველი ვარიანტი. ნახეთ როგორ გამოიყურება ეს დასტა, რა საინტერესო დასტა, როგორი ლამაზი. მოდით ნახოთ აბა მეორე ვარიანტი რა სიტყვის. ესე იგი პირველ ვარიანტში გამოჩნდა წყვილი, რომელთაც უყვართ ერთმანეთი. ძლიერი რგოლი არის ქალბატონი ამ წყვილში. ქალბატონი, რომელიც არის კარიერულად წარმატებული. ხო. და აი პარტნიორი მოკლედ გვერდით უდგას, აი ასე რომ ვთქვათ, გვერდით უდგას, არტოვებს, არტოვებს. შეიძლება ქალბატონი წავიდეს, წამოვიდეს, ევროპა მოიაროს, დაბრუნდეს და აი ეს პარტნიორი მაინც ელოდება. აი რაღაცა ესეთი წყვილი გამოჩნდა, პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტი, მეორე ვარიანტისთვის.
რა გზას ადგეხართ? აბა ვნახოთ თქვენი გზა. თქვენი გზა. აქ ჩანხართ თქვენ. თქვენ ჩანხართ რაღაც სხვადასხვა ხასიათის ადამიანი? სხვადასხვა. აბა ვნახოთ. ეს არის კარმული ურთიერთობა. რომელიც კარმული რას ნიშნავს? კარმული ნიშნავს, რომ აი, როცა ადამიანს რაღაცა შეცდომები აქვს დაშვებული ხო ცხოვრებაში. აი, ეხლა იმგის, აი ამ შეცდომებზე. ეს არის კარმული ურთიერთობა და ვნახოთ აბა ამ ადამიანის გრძნობები მაინტერესებს. ამ ადამიანის გრძნობები. ისეთ რა არის ეს ადამიანი თქვენთვის ძვირფასია, მაგრამ იმდენად ხშირად გაქვთ თქვენ კონფლიქტი, რომ უკვე ხართ დაღლილი. უკვე აღარ აქცევთ ყურადღებას ამ კონფლიქტს. ეს შეჩვეული ხართ. შეჩვეული ხართ და შეჩვევა და უკვე განთავისუფლებული ხართ თქვენ აი ამ დარდისგან, ვინაიდან შეჩვევა მოხდა. ნახოთ საით მეგაქანებთ ეს ურთიერთობა. გაწონასწორებული ხართ. თქვენ ახდენთ გაწონასწორებულობას. შვენიერია. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. აი ნახეთ, თქვენ გაქვთ ეს სიბრძნე, რომ თქვენი სივრცე გაწმინდოთ რაღაცა უარყოფითი ნეგატიური ენერგიებისაგან. უარყოფითი ძალებისაგან. და არაძლევთ მათ უფლებას, რომ ზედმეტად ამოგიჭამონ გული და ნერვები. არაძლევთ ამის უფლებას, ამ გამღიზიანებლებს, გესმით? აი ამ ენერგო ვამპირებს. აი ამ ენერგეტიკულ რაღაცა ტალღებს, რომელიც დროდადრო მოდის. შეიძლება ამ თქვენი პარტნიორისგანაც მოდის, შეიძლება რაღაცა სიტუაციიდან მოდის, მაგრამ თქვენ შეგძლიათ ამისი განეიტრალება. აბა მოდით ვნახოთ, სადამდე წაგიყვანთ ეს გზა. თქვენ მიყვებით დინებას, ცხოვრებისეულ დინებას. ნახეთ, ძალიან მშვიდად, ძალიან წყნარად. და საითმე მიყავხართ აბა. საით მიყავხართ და რა მოდის თქვენკენ? რა მოდის თქვენკენ? თქვენ წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ეძებთ ახალ სიყვარულს. მოგბეზრდათ ეს. აი ეს პარტნიორი მოგბეზრდათ და ახალ სიყვარულს ეძებთ, წარმოგიდგენიათ. აბა ვნახოთ თუ იპოვით, როგორ ჩანს თქვენი მომავალი. აიცით, მოლოდინში ხართ. ეს ასე უცბად არ გამოჩნდება. თქვენ მთლიანად აი გული გაქვთ გახსნილი და მზად ხართ, რომ მიიღოთ ახალი სიყვარული. სამყაროც სხვადასხვა მხარს გიჭერთ. საკუთარი თავი გიყვართ. ეს ასეც უნდა იყოთ. ჯერ უნდა შეიყვაროთ საკუთარი თავი, რომ სხვა შეიყვაროთ მერე, გესმით? ეს აუცილებელია, საკუთარი თავის შეყვარება აუცილებელია. მომავალი რა მოიჩქარის თქვენკენ? რაღაცა ტვირთი ჩანს. ტვირთი, ეს ტვირთი თქვენ გაქვთ. შეიძლება ეს ტვირთი იყოს ის ძველი შეყვარებული? შეიძლება. ყოველ შემთხვევაში რაღაცა ტვირთი გაწუხებთ თქვენ, ამისი მოშორება გინდათ. ნუ გარაყოვნებთ, მოიხსენით, მოიშორეთ, დატოვეთ წარსულში და ნახეთ რა სიმსუბუქეს იგრძნობთ. რა მოიჩქარის თქვენს მომავლიდან? რა მოიჩქარის თქვენი მიზანი? თქვენი მიზანი არის მხოლოდ წინ, წინ და წინ. რაღაცა საინტერესოსკენ. იღწვით. აი თელი გული და სულით.
მწვანე ფერი ჭარბობს, სიყვარული წყურიათ, მეტი რაღაცა სიყვარული. იცით რა არის? კი, როგორ არა, წყურიათ თქვენ სიყვარული, მაგრამ თქვენ თვითონ გასცემთ სიყვარულს, რომ ღებულობთ სიყვარულს. თქვენ თვითონ შეგიძლიათ სიყვარულის გაღება. მაგრამ თქვენ კი გინდათ სიყვარული, მაგრამ თქვენ უნდა გაიღოთ სიყვარული მისათვის, რომ მიიღოთ, ხო ესეა? თქვენ შეგიძლიათ სიყვარულის გაღება? არ შეგიძლიათ, მე მგონი თქვენ. ხო, არ შეგიძლიათ, იმიტომ რომ აქ ცოტა არ იყოს ის ამოდის, რა ქვია, სიცივე, ცივი ურთიერთობა ჩანს თქვენ შეყვარებულთან, ძველ შეყვარებულთან. აბა დაფიქრდით, თქვენ ისეთი თბილი ხართ, როგორც თქვენი შეყვარებულია თქვენს მიმართ, ისეთი თბილი ხართ. შემთხვევით უფრო პატივმოყვარე ხომ არ ხართ, ამპარტავანი, ამაყი ხომ არ ხართ. იქნებ ფიქრობთ, რომ ეს თქვენ უნდა უყვარდეთ და თქვენ არ უნდა გიყვარდეთ ისე? იქნებ ფიქრობთ ამას. აბა ვნახოთ თქვენი სიყვარულის უნარი. თქვენ შეგიძლიათ, რომ გიყვარდეთ. უბრალოდ ეს უნდა მოინდომოთ. მოინდომოთ და იცით რა უნდა ქნათ? რომ თქვენი მხრებიდან ჩამოიხსნათ აი ეს სიმძიმე, ეს რაღაცა ტვირთი, რომელსაც ქვია ამპარტავნება, ალბათ, ალბათ რაღაცა დიდი წარმოდგენა საკუთარ თავზე, უბრალოება გაკლიათ, გესმით? უბრალოება. სიყვარულს უყვარს უბრალო გული, სუფთა გული უყვარს სიყვარულს, იმისათვის რომ სიყვარული გასცეთ, ჩემოკარგო, ან მიიღოთ, ამისათვის საჭიროა უბრალო გული, გესმით? თავისუფალი, აი როგორ გითხრათ, ღმერთი თვითონ სიყვარულია, ხო? და როცა სიყვარულზე ვსაუბრობთ, ხო, იქ არ უნდა იყოს არც ამპარტავნება, არც ზემოდან ყურება, არც არაფერი, გიყვართ და მორჩა, ხო? აქ არ უნდა იყოს რაღაც ანგარიში, რომ მე იმას ვუყვარვარ და იმას უნდა ვუყვარდე, რატომაც არა, არა, მასე არ არის. რატო უნდა უყვარდეთ? რატო? ვითომ? რითი დაიმსახურეთ? მარტო გარეგნობით? სულითაც უნდა უყვარდეთ. სულით რომ უყვარდე, უკეთესი არ არის ადამიანის სული? ეს გარეგნობა ჭკნება, მიდის, მაგრამ სული არა, არ ბერდება სული. ხო? ამიტომ ჯობია რომ სულით იყოთ ლამაზი, ხო? ჯობია რომ აი ამას მიაქციოთ ყურადღება, თქვენი სული გაილამაზოთ და დაე თქვენმა პარტნიორმა, თქვენმა შეყვარებულმა მამაკაცმა დაინახოს რომ ლამაზი სული გაქვთ, გესმით? თუნდაც აჯაჯული იყოთ, თუნდაც შეუღებავი იყოთ, დაუკრასკავი და რაღაცა, მაინც უნდა უყვარდეთ, გესმით? მაინც, იმიტომ რომ იმას თქვენი სული უყვარს. და თქვენ მერე უფრო თავისუფლად იგრძნობთ თავს. ამიტომ იზრუნეთ, შემოკარგებო საკუთარი სულის სილამაზეზე. საკუთარი სულის სილამაზე. აი ნახეთ აქაც ჩანს ეს სული, თქვენი სული, როგორ განიცდის რას, ისი წნეხს. არ არის თქვენი სული თავისუფალი. არ არის თავისუფალი, გესმით? უნდა გაანთავისუფლოთ აი ეს სივრცე, რაღაც აი ბევრი ბევრი უსარგებლო აზრებით გაქვთ სავსე გონება. ძალიან როგორ იცით? აი იცით როგორი? აი ძალიან სარგებლიანი აზრებით, რომ აი მე ამას გავაკეთებ და იმან ეს გამიკეთოს. მე ამას გავაკეთებ და იმას ამიტომ უნდა ვუყვარდე. და რაღაც აი ესეთი რაღაცა. აი ასეთი აზრებით, ხო? აზრებისგან გაინთავისუფლეთ თქვენი, ასეთი ვაჭრული, ვაჭრული მიდგომებისგან გაინთავისუფლეთ თქვენი გონება. იყავით ძალიან როგორიც, სადა, სადა იყავით, ბუნებრივი იყავით, გესმით? ბუნებრივი. ბუნებრივი იყავით. ქალური. და ვნახოთ თქვენი პარტნიორი. აი ნახეთ, გადასარევი არგანი ამოვიდა. მიზნისკენ გზა. გზა ტაძრისაკენ, ანუ სხვანაირათაც რო ვთქვათ, ეს არის ბედნიერების არგანი. თქვენ ცხოვრებაში ჩანს ადამიანი,
თქვენ ორნი. ძალიან ისეთი სუფთა სვლა, სუფთა გზა ბედნიერებისაკენ, ტაძრისაკენ. თქვენი მიზნების მიღწევა. თქვენ დიდი გზა გაქვთ გასავლელი, სანამ ამას მიაღწევთ. ჯერ ეს გზა არის ის, რომ საკუთარი თავი უნდა შეიცნოთ. თუ თქვენ თავს არ შეიცნობთ, მაშინ ვერც აღმოაჩენთ იმ ნაკლოვანებებს, რაც თქვენ გაგაჩნიათ და რაც თქვენ გიშლით ხელს ბედნიერი მომავლისთვის. გესმით? ბედნიერი მომავლის დადგომაში გიშლით ხელს, გესმით? და იმისათვის, რომ აი ეს ყველაფერი მოხდეს, ხო, ამიტომ უნდა შეიცნოთ საკუთარი თავი. ახლა მე შემიძლია აქედან რაღაც ესე რამდენიმე არკანი ამოვიღოთ. ბედნიერი არკანები თქვენთვის. აქ ბევრია ესეთი კარგი არკანები ამოსულა. აი მაგალითად, თუნდაც აი ეს სამი არკანი. აი ეს სამი არკანი იყოს თქვენთვის. ნახეთ რა ლამაზობა. მეორე ვარიანტისთვის ბედნიერი მომავალი. მეორე ვარიანტს. ეს ძალიან სერიოზული დასტაა ჩემოკარგებო, ძალიან სერიოზული ფილოსოფიური დანიშნულების არის. ეს არის ვაძიმ ზელანდის დასტა. ძალიან გავს ოშო ძენტაროს, მაგრამ ეს კიდე უფრო მეტად რთულია. აი ესეთი იყო. გაშლა თქვენ წინაშე იყო ვაძიმ ზელანდის ეს ორაკული და გავშალეთ ორ ვარიანტად ტარო ორაკული ასეთ თემაზე. რა გზით მიდიხართ და რას მოგიტანთ ეს გზა თქვენ? და რამდენად არის თქვენთვის ეს გზა? ხო, ესეთნაირად შემოკარგებო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დააწკაფეთ ვიდეოს ქვემოთ. მადლიერების გამოხატვა აუცილებელია ტაროს მიმართ თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიღებაში, ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო და საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ასეთი მომსახურება არის ფასიანი და ამ ყველაფერზე პირადად გაგესაუბრებით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.